Celebia, am ajuns și ganșorebis, monatrebis, șehodris, da, iseu ganșorebis, remlebi, ertmanet, stulis. Aseia mas, șem de grați, oțiți listin. Ligiam emigrația și ți-a sulis ca dați o teleba mijo. Te dam țamuixna, es nici nu obis beceti, da, gari, da, mizgulis, som, șulebis, spuri, șem, uita, n-ai cu e, spagzeam, condam de țapsuli rave. Te țavete. Nu mă gândesc să curiar dar cine nu are nu știu viam. Vicau băușis mămuleli, vicau măcuțeș mămuleli, vicau dăm la gebeli. Nu știu obi ai restaurant nepse zahi taber nepse zahi an bezunat. Ica tu vicau dăm la gebeli. Oana ne risam să curim acces sule poli absolut. Tu care mi arse bops. Iți te vicau să sule tu caruța mi video dia că darom. Și n-am zgâh câte bdi vitu diare. Te știu poți mă zuer gava câte bdar gava câte. Magam ik tsxorbam gvaçunerom gavaketebt da gavaketet kidevats da dghis agar mtsxonia da agar metakileba es qolapet titul nivtis tundats ais pampersis chatsmas titkos araferi arat amasats tavisebuli chodna unda gamichirda da zalyan gamichirda faktorat tselitsad nakhvris ganmavlobashi spasmebi mkonda vikhrchobodi vermagebinebdi vermagebinebdnen როგორც ყველა ქართული ემიგრანტი მე 1 წელი წავედი 1-2 წლით 1-2 წელი და ეს 2 წელი გაგრძელდა 20 წელი უკვე ეგონა ოფით პრობლემებს მალე მოაგვარებდა ხანდაზმულ დედასთან დატოვებულ ერთადერთ შვილს გულში ჩაიკრავდა და აღარასდროს დაშორდებოდა მაგრამ ისე უნდა წავიდეს ჩამოვდგა თუ არა თვითფრინავიდან ფეხს იქიდან რომ მაქვს აი ეს ტკივილი რომ მერთვეში უნდა წავიდე ანუ ისეთ თუ რომ ჩამოვდე რომ პრინციპში უნდა გავილამაზო ცხოვრება გავილამაზო ჩემო ჯახს დედა ჩემს შვილს იქიდან რომ მომყვება ეს ტკივილი რომ მერთვეში ისე უნდა წავიდე იმიტომ რომ ვიცი რომ გამოსავალი არ არსებობს ამას მხოლოდ ემიგრანტი დედები გამიგებენ აქ დარჩენილი დედები ამას ვერ გაიგებენ ძალიან ძნელი არის ძალიან ძნელი არის ოდესაც შულს დოებ აკან მოხუც დედას დოებ აკ და მიდიხარ არ არის ადვილი მე მენანება ეს დაკარგული წლები რომელიც ჩემ შვილთან ვერ გავატარე ამას ვერასდროს ვერავინეს ხაურებ ეს არის აუნასაურებელი ტკივილი რამის პერანგი რომ მეცვა როცა ვიყავი აქ საქართველოს ჩამოსულდა როცა დავბრუნდი ათენში მთელი ერთი თვის განმავლობაში ანამარი არაძლებდა და საშუალებას უნდა გაერიცხა იმიტომ რომ ზედა ჩემი სუნი იცი ეს უფრო ანამარია უფრო თამაშობს რომ ვითომ წარწარაფერი არ არის და მიგეშინა დედა ყველაფერი მაგრამ ვიცი რომ ძალიან განსაცემოა დედა კიდე ყოველ წასვლაზე და აღარ არის საკმარისი ჩამოდი მეც პატრონი მჭირდება ანამარისაც პატრონი ჭირდება და ყოველ ჩამოსვლაზე პირდები რომ ჩამომალ და აღარ წავალ ყოველ ჩამოსვლაზე ერთ და იგივე კი არ ვატყუებ აი დედას გეფიცები შეიძლება არ დამიჯეროთ ყველა ქართველ ემიგრანტს აი ჩემოდანი გვიდებს გასასვლელში რომ მოვკიდოთ ხელ და წამოვიდეთ ჩამოვდივართ და გავხედავთ სიტუაციას და ისევ ჩვენების გულის რა ეშულა თორე ჩვენ მონები ვართ იქ რასაც ჩვენ მონები ვართ უკეთ მართლა ყველა ემიგრანტის ამბავი ერთმანეთს გავს სხვადასხვა დროს უცხო ქვეყანაში წავიდნენ და უკან დაბრუნება შორეულ ოცნებად ეკცათ მე რომ წამოვედი გული დავტოვე აეროპორტში როცა მაცილებდნენ ჩემი სამი შვილი და ორი შვილიშვილი და გამოაცხადეს რომ იტალიის რეისი უკვე მზად იყო და უნდა გასულიყავი მე ვიხედე და ჩემმა სამივე შვილმა უცებ აღმოთქვა დედა შვიდობი შვილო მეთქი გამობრუნდი და ჩემი გული დარჩა ქალბატონი ძმა ბათუმში ცხოვრობდა და საკუთარი პატარა მაღაზია ჰქონდა სანიაგურე სისტემის გაუმართავობის გამო მარკეტი დაეთბორა და ბანკის უზარმაზარი ვალდებულებების წინაშე მარტო დარჩა. ამიტომ იძულებული გახდა სამუშაოდ იტალიაში წასულიყო. უკვე 2 წელია იტალიაში ცხოვრობს და ბებოს უყვარს. Che faccio nonna? Cosa devi fare?
სული ღიმის, თითქოს კარგან წობაზე. აქვე უნდა იკითხოთ, რომ ფიქრებით შორს არის თავის სამშობლოში. ყველაფერი უნდა მოხდეს რაღაც, რომ ბებო არ გამოვიდეს აბანო. ახლა წავედით და წამლები გამოცადოთ ბებოს. მთელი დღეები ასე, ოხუცზე ზრუნვაში გადის. იტალია, იტალია ხერხემალია საქართველოს. აქ იმდენი ემიგრანტია. იმდენი ატირებული თან, იმდენი ატირებული დედა რო არ მიკითხო. 3 და 4 წლის ბავშვები, შვილები ჰყავდა დატოვებული ქალებს, მეუღლეები ჰყავდა დატოვებული, რომ გამოუსაძლისი პირობები ჰქონდათ. სარეცხი და არეცხი ვინდა ჩამომდგომ გაიღვიძა? ზოგი წამის ფული არ ჰქონდა და იმიტომ წამოვიდა, ზოგი ბანკიდან ასახლებდა ჩემს ავიტს და იმიტომ წამოვიდა. ჩემი პატარა საქართველო მაქვს, პატარა კუხე. დიდი გზნობით და დიდი მონათრებით. აი ეს გზავნილებია ჩემი შვილებისგან გამონაგზავნი, რომელსაც არ ვაგდებ. სანამ არ წავალ საქართველოში არ გადავაგდებ, მინდა რომ უყურო, ესეც არ მემეტება რომ გადავაგდო ჩემი შვილების ნახილავია. აბა ეხლა ჩემო პატარა ძმებს ამანათი სამშობლოდან მიიღო. ყველაზე ძვირფასი ადამიანების ხელწერით. დედიკო მიყვარხარ ძალიან და მენატრები, კოცნ და გეხუტები. ეს მე ვარ. მე ესე გამიქეთე ბებო. აიმე. აბი გიყვარხარ ძალიან მენატრები, ჩემი გაბრიელის ნაწერია გე. ვა! აი ფაინე დროშა. აიმე ჩირები. ხო თქვენი ხელი მომაგიტია დედი. აკარებელი მაგიეთების სიყვარულის და ჩაკუტების გადა აკარებეს არა აქფერი და ამას ყველაფერს აქვს ფერი. ნუტირი ხარ სიმა ჩაყალესების ეხლა ძუწო წაწი. ეხლა ვიმყოფები ომონიაზე სამუშაოდან მომავალი, რადგან ნამუშევარი თანხა გადმოვაგზავნო საქართველოში. ეს ბანკის შენობა, სადაც ხალხი ელოდება, რომ თანხა გადავაგზავნოთ თანხა. აი ქალბატონი ნინო ძალიან დიდი ხნის წინ ეკონომიკური სიდუხჭირის გამო იძულებული გახდა საქართველოდან წასულიყო. 18 წელია ათენში ცხოვრობს და მუშაობს. მოსწონს ძალიან ქართული კერძები. მაგრამ დღეს ჩვენ ბერძნული კერძი გვაქვს სადილად და ასე ინახავს თავის ოჯახის წევრებსა და ახლობლებს. ელატე საქართველოს დღეს როგორც ჰაერი ისე ყვებავს ემიგრაცია. მეც მინდა რამდენიმე სიტყვა თქვა ნინოზე. საოცარი ქალბატონია, ძალიან მსრულმელი. მე მყავდა ქალბატონები სხვა ქვეყნებიდან, მაგრამ ნინოს ვერავინ შეეტრება. ბედნიერი ვარ მასთან. ბედნიერებას ვუსურებ ყველას საქართველოში. იგი ამას. გამარჯობა გოგო. როგორ ხართ? ესა იტალიის ერთ-ერთი პატარა ქალაქი კორილიანო კალაბრია. აქ ვართ გენაცვალე, კახეთი, სამეგრელო, ქობულეთი, ბათუმი, ქუთაისი. მთელი საქართველო ვართ აქ, პატარა კორილიანოში. ქართული საუბარი იტალიის პატარა ქალაქ კორილიანოში აღარ უკვირთ. დღეს დასვენების დღე აქვთ და ერთად იკრიბებიან. გუეკო რა მოგვიყვანა კორილიანოში? მოყევით კორილიანოში ჩამოგვიყვანა სოციალურ მაგაზაჭირმა, სხვა მარაფერმა. ეს ხოლმე ერთი ოჯახი ვიგდა, ერთი ოჯახივით ვართ და იმათი მამდანაც ერთი ოჯახივით ცხოვრობ და ერთმანეთს უთანაგრძნობ ყველაფერს. მაგით ვძლებთ, თორე ძალიან რთული ემიგრაციაში ყოფნა. შორიდან ანახული ძალიან იულია, გული ყველაც გულია რომ აიწახვა და სირთულეები არ შეგდება. ძალიან ისეთი სირთულეები შეგდება, რომელიც საქართველოში საერთოდ არ ქონია. ოჯახთან მოშორება არის საშინელება.
ამიტომ თუ კი რაიმე მიმეს გასათანი აქვს, ჯობია თავის ქვეყანაში აკეთოს და მოიპოვოს ვინმე სხვის ქვეყანაში. თუმცა არავის უთხავ, მაგრამ ჩემთვის მაგალითად ასეა. მაგრამ ჩვენს ქვეყანაში როცა როცა მოკიდურესობაში ხარმე სული და აუცილებლად გჭირდება რომ ოჯახისთვის რაღაცა გააკეთო და გამაგნაბიჯს. როდესაც ამ ყველაფერს ისმენ და თან ხედავ თუ როგორ უჭირთ და როგორ განიცდიან სამშობლოდან, საკუთარი ოჯახებიდან და საყვარელი ადამიანებისგან ასე შორს ყოფნას, უდიდესი სურვილი გიჩნდება უბრალოდ გაამხნევ. რაიმე იმედის მომცემი უთხრა და ერთხელ მაინც ჩაეხუტო ამ ადამიანებს, მართლაც რომ გმირებს, რომელსაც თავიანთი თავი გადადებული აქვთ და ასე დიდ სევდასა და ტკივილს იტანენ. როდესაც აპირებენ დაბრუნებას, მშობლები, შვილები უბრუნებენ, რომ ჩემოხვიდე აქ რა უნდა გააკეთო, ან ჩვენ აგვეშველება. ჩვენზე არ ფიქრობენ შვილები დედებზე? ჩვენ ცხოვრობდა ჩვენს ბუდეში დაბრუნება როდესღაც. და ერთი რამე მინდა ეს არ მინდა რომ ამოჩნდეს და მინდა ერთი მესიჯი გაუგზავნო აქ დარჩენილ შვილებს. გაუფრთხილდით თქვენ ზედებს, ჩამოიყვანეთ დროზე, განსაკუთრებით დასაკიან დედებს ვინც არიან, ჩამოიყვანეთ, მოეფერეთ, ჩაეხუტეთ, მერე გვიანი იქნება. საქართველოს საქართველო როგორ მიამაყებოდა რომ ქართველი ვარო, ეხლა მოკულტულები დავდივარ სხვაგან, სხვა ქვეყანაში. ძალიან გთხოვთ, ვისაც ეს საქართველო ევალება, შეფინახეთ ჩვენი წინი საქართველო ემიგრანტებს.